Interviews არავის არ ვაძლევ. Ეს ჩემი პრინციპია. Ასე უპასუხა დიას ჟურნალისტს ხაშური საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელმა. Ჟურნალისტი დავით ჩიქოვანთან მუნიციპალიტეტში კორონავირუსთან დაკავშირებით არსებული ვითარების გარკვევა შეეცადა, თუმცა მან დასმულ კითხვებს არ უპასუხა და ტელეფონი გათიშა. Შესაბამისად გაურკვეველი რჩება თუ რა მდგომარეობა ახლა მუნიციპალიტეტში, სადაც კორონავირუსის ორი შემთხვევა დადასტურებული. Ინფორმაცია 15 აპრილის შემდეგ არ განახლებულა არც ხაშური საზოგადოებრივი ჯანდაცვის ოფიციალურ Facebook გვერდზე. Interviews არ ვაძლევ, ძალიან აქ ხოთ არ გეტყინოთ, საერთოდ არავის აღვაძლევ interviews. Principia ესეთი და ძალიან აქ ხოთ ახლა